საქართველოს ქართული ოცნების მთავრობა მახლახან უფრო ღია და არალიბერალური და პრორუსული ორიენტაცია მიიღო, რაც მისი მოსახლეობის დიდწილად პროდასავლურ განწყობებს ეწინააღმდეგება. Ამის შესახებ ჰელსინკის კომისიის ახალ ანგარიშში წადება რუსეთის გრძელვადიანი საფრთხისთვის არის ნათქვამი. Სამხრეთ კავკასიის რეგიონი, რომელშიც აზერბაიჯანი, სომხეთი და საქართველო შედის, თავისი ისტორიის გარდამტეხ მომენტშია, შესაძლებლობისა და საფრთხის ზღვარზეა. Სამხრეთ კავკასია ამჟამად ღრმა პოლიტიკურ და სტრატეგიულ ძვრებს განიცდის, რაც დიდწილად რუსული გავლენის ცვალებადი დინამიკით არის გამოწვეული. Ამასობაში საქართველოს ქართული ოცნების მთავრობა მახლახან უფრო ღიად არალიბერალური და პრორუსული ორიენტაცია მიიღო, რაც მისი მოსახლეობის დიდწილად პროდასავლურ განწყობებს ეწინააღმდეგება. Ამ ცვლილებებმა რეგიონული აქტორებისთვის და მათი საერთაშორისო პარტნიორებისთვის მნიშვნელოვანი შესაძლებლობები და რისკები შექმნა, ნათქვამია ანგარიშში. Salome Zurabishvilis impeachmentis procedurebi daiqo saprocedura komitetma khelmoçerebis namdvilobad daadgina. Dokumenti sakonstitutsio sasamartlos dghesve gadaegzavna. Tsardginebas khels 81 deputati atsers. Saparlamento umravlesoba prezidents unebartvo vizitebis ganxortsielebas edaveba da mistvis uplebamosilebis vadaze adre shetsqetas kegmavs. Komitetma dghes gamikhila da daadastura შესაბამი საკონსტიტუციო სარჩელზე 81 დეპუტატის ხელმოწერის ნამდვილობა. Შემდეგი საკითხი არის უკვე ეს დოკუმენტი გადაეგზავნება საკონსტიტუციო სასამართლოში და უკვე პროცესი გადაინაცვლებს საკონსტიტუციო სასამართლოში. კონსტიტუციურ წარდგინებაში არის მოყვანილი 9 ეპიზოდი, როდესაც პრეზიდენტი არღვევს კონსტიტუციის დათქმებს. Ამას ფიქრობ, რომ აქვს როგორც პოლიტიკური, ასევე სამართლებრივი დატვირთვაც. Ერთი არის ის, რომ სამართლებრივი თვალსაზრისით არ შეიძლება კონსტიტუციის დარღვევა ვინმე ეპატიოს, ვინც არ უნდა იყოს ეს, მით უმეტეს როდესაც პრეზიდენტზე არის საუბარი. Და პოლიტიკურად რაც შეეხება, მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტს დიდი დრო არ დარჩენია, შესაძლებელია პრეზიდენტობის მაინც პოლიტიკური თვალსაზრისით ეს იქნება პრეზიდენტი, რომელიც იმპიჩმენტის წესით იქნა გადაყენებული თანამდებობიდან. Წინასაარჩევნო გარემო, მიმდინარე პოლიტიკური კამპანიები და მოსალოდნელი პროვოკაციები. Ამ თემებზე დღეს ქართული ოცნების ოფისში მამუკა მდინარაძე მისაუბრა. Ცენტრალური ოთხეული წარმომადგენლები ჩვენი ინფორმაციით ასევე განიხილავენ არჩევნების დისკრედიტაციის სხვადასხვა პროპაგანდისტულ გზებს. ყველა უბანზე ერთგვაროვანი საჩივრების დაწერა, ცესკოს საკომუნიკაციო არხების გადატვირთვა, პარტიული საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების მხრიდან მათი დაკისრებული ფუნქციების შესრულებაზე უარის თქმა მასიურად, საარჩევნო უბნებზე ხელოვნური რიგების შექმნა, განიხილავენ ხმის მთვლელი და ვერიფიკაციის აპარატების დაზიანებასაც კი, ეგრეთ წოდებული კაროსელების იმიტაცია, ბიულეტენების მოპარვა და გადახრა, თითქოს ქუჩაში ადამიანები პოულობენ ბიულეტენებს, რომლებიც კარუსელებისთვის იყო განკუთვნილი. ასობით პროვოკაციული ზარი განხორციელდა ჩვენს მომხრეებთან, მათ შორის სხვადასხვა უწყებების სამინისტროების თანამშრომლებთან თუ პარტიულ აქტივისტებთან. პროვოკაციული კითხვებიდან აშკარად ჩანს, რომ მიზანია გავრცელდეს კონტექსტიდან ამოგლეჯილი პასუხები, ვინც და რა ფორმითაც არ უნდა მოგმართოთ, არ დაიჯეროთ და არ წამოიგოთ არანაირ შემოთავაზებას თუ პროვოკაციას, არ მოტყუდეთ. Moldovam, როგორც დღეს, ისე ბოლო თვეებში, ჩვენი ქვეყნის თავისუფლებასა და დემოკრატიაზე უპრეცედენტო თავდასხმა განიცადა. Ამის შესახებ მოლდოვას მოქმედმა პრეზიდენტმა მაია სანდუმ ქვეყანაში არჩევნებისა და რეფერენდუმის ჩატარების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ჩვენ გვაქვს მტკიცებულებები და ინფორმაცია, რომ ეს დანაშაულებრივი ჯგუფები 300,000 ხმის ყიდვას აპირებდნენ. ეს არის უპრეცედენტო მასშტაბის თაღლითობა. მათი მიზანი დემოკრატიული პროცესისთვის ძირის გამოთხრა, საზოგადოებაში შიშის და პანიკის გავრცელება იყო. არ შევწყვეტთ დემოკრატიისა და თავისუფლების დაცვას, ველოდებით საბოლოო შედეგებს და მტკიცე გადაწყვეტილებით ვუპასუხებთ, აღნიშნა სანდუმ.
Moldovii sa Constituție referendumi ședegebi hmebis datulis procestan ertadit suleba sabolo ședegebi hmata sruli datulis. Matșoris diasporis monacemebi ședgeamebi șemdegamo kvepandeba. Evri Araris, Moldovis prezidentis Maia Sandus ideologiis mumhre. Es fakti quradgebas ipqorob sami shesakheb Rusetis prezidentis presspikerma Dimitri Peskovma Moldovashi chatarebul saprezidento archevnebze kommentirebisas ganatsxada. Misi tkmit Moldovashi opozitsiur zalebs kveqanashi sarchevnu protsesis dros sarchevnu kampaniis tavisuplat tsarmartvis shesadzlebloba chamoertvat. Moldova referendumi Eurocavșirși gațăvriane biș săxe Bruseti sada. Misi marionet evi su precedento ceare vis ponze cetarda. Amișe săxe Eurocavșiri sagare ochme debata samsahuri spre spikerma Peter Stanum ganățhada. Kencișcula cetarda dași nebiscoși romlis mizanii o Moldova Republica și democratiului procese bis destabilizația. Esaris Bruseti sada misi marionet evi smut mi vizalis hmeva. Aram holod Moldova și aramet cuenic vegne bis ține agam degda. Esaris grzelvadiani brțo Matarak Sazurebi, Chuen Eurocavșiri, Pativ Svcemt Gargoul Principeps. Canonebis Chatulit Magram, Ruseti da Misi Actorebi da Misi Marionetebi, Amas Pativ Sarscemen, Canățhada Stanum. Americii შეერთებული შტატები უკრაინას 400 მილიონი დოლარის სამხედრო დახმარების პაკეტს გამოუყოფს. Ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლოიდ ოსტინმა კიევში ვიზიტისას განაცხადა. ოსტინმა ახალი დახმარების პაკეტის შესახებ განცხადება უკრაინის პრეზიდენტთან ვოლოდიმირ ზელენსკისას შეხვედრისას გააჟღერა. ჯო ბაიდენის ხელმძღვანელობით ამერიკის შეერთებული შტატები განაგრძობს უკრაინისთვის მხარდაჭერის გაძლიერებას. დღეს მინდა გამოვაცხადო 400 მილიონი დოლარის საპრეზიდენტო დახმარების პაკეტი ის გამოყოფის შესახებ, რომელიც მიმართულია უკრაინისთვის საბრძოლო მასალების სამხედრო ტექნიკისა და შეიარაღების უზრუნველსაყოფად, აღნიშნა ოსტინმა. Ucrainis prezidentis inițiativa somis დასრულების შემდეგ ევროპაში ამერიკული ჯარების უკრაინულით ჩანაცვლების შესახებ NATO საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი შტატების დემოკრატიული პარტიის კონგრესმენი ჯერი კონოლი გამოეხმაურა. Რადიო თავისუფლებისთვის მიცემულ ინტერვიუში მან ვოლოდიმირ ზელენსკის წინადადებას კეთილშობილური, მაგრამ შეუსაბამო უწოდა. კონოლის მტკიცებით იდეა სწორედ რომ პუტინის ინტერესებშია, რომელსაც ევროპის ტერიტორიიდან შეერთებული შტატების მოშორება სურს. Volodymyr Zelensky corupțias ქვეყნის შიდა მტერი უწოდა უკრაინის პრეზიდენტი ხმელინსკის ოლქში კორუფციულ სკანდალს გამოეხმაურა. Რამდენიმე დღის წინ სამართალდამცველებმა დაადგინეს, რომ მობილიზაციის თავის არიდების მიზნით ოლქის 50 პროკურორს სამედიცინო სოციალურმა საექსპერტო კომისიამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის სტატუსი მიანიჭა. Zelensky-მ სამართალდამცველებს სწრაფი რეაგირებისკენ მოუწოდა და კორუფციასთან ბრძოლის საკითხის განსახილველად უშიშროების საბჭოს საგანგებო სხდომა. Mă dă niște.